ადრე რაგმენტალურად მივაქციეთ ყურადღება ლოცვის სპეციფიკა, ესე იგი ლოცვა რა არის, აი მამა უჩვენო იქ რო წერია და ეს მათეს სახარება. ნიმუში და საზომი მოწაფეებს ღმერთმა რო დაუდო, აი გვასწავლენ ლოცვა რა არის ლოცვა. რამოდენიმე რაღაცა წესის შემდეგ უფრო თავისებური ექვსმუხლიანი ისეც მიაწოდა ხო, როგორც იწყება მთავარი მამა უჩვენო რომელი ხარ ცათაშინა წმინდა იყოს სახელის შემი. აი აქედან ალბათ ყველა მიცით ეს ცნობილის და ამ ლოცვას გახსოვთ ალბათ საქართველოში 80-იან წლებში და 99 წელში მექანიკური სახე მიეცა და მექანიკურად ამას იმეურებდა მთელი ერი და ბღაოდა და არავის გააზრებული არ ქონდა ეს რა არის, ეს იყო რიტუალი, ეს ლოცვა არ იყო, რიტუალი იყო. ქრისტე არ გველაპარაკება რიტუალზე, ქრისტე გველაპარაკება ლოცვაზე, ურთიერთობაზე. ესე იგი, ეს არის კავშირი ხილულსა და უხილავ სამყაროს შორის, ცასა და მიწას შორის, მაგრამ ცაი ჩვენი ტერმინით გაგებით კი არაცა, ცათა სასუფეველი არის რეალური სულიერი ობიექტურად არსებული სამყარო. მაგის გარდა არის რეალური ხელული მატერიალური სამყარო. ჩვენ ჩაჭედილი ვართ ხელულ მატერიალურ სამყაროში. ლოცვის პროცესი ეს არის უკვე გაცნობიერება ჩვენ ცნობიერებაში ღმერთის არსებობისა როგორც რეალური არსება და კავშირი გაქვს ჩვენთვის უხილავ სულიერ სამყაროსთან. ასე იწყება სწორედ ეს ლოცვა. მამაო ჩვენო, აი მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა? ძველი ქართული თარიღით, თანამედროვეებით რო ვთქვათ, მიმართვა მამისა, რომელიც იმყოფება რეალურ სულიერ სამეფოში. ცათა სასუფეველი რო ქვია. და წმინდა იყოს სახელის შენ, ესე იგი უცნაური ის არის რომ სიწმინდეზე ჩვენ გვაქვს ფიზიკური გაგებაც, ესე იგი წმინდა, სიწმინდე, სიბინძურე, წმინდა ფიზიკური და მატერიული გაგება გვაქვს. ასეთი გაგება არ უნდა შევიტანოთ აქ. წმინდა როცა არის ლაპარაკი, ეს არის უმაღლესი სრულყოფილება ყველა სფეროში. როცა ლაპარაკი არის წმინდა იყოს სახელის შენ, ეს არის ღმერთის ყოფიერების უმაღლესი სრულყოფილება ყველა ფორმაში. ხო, არ ვიცი რთულად თქვი თუ მარტივად შეიძლება ითქვას. ესე იგი, როცა ლაპარაკი არის მაგალითად ჩვენზედაც რო ვიძახით წმინდანები ვართ, ხო, ადამიანები, ეს აწმინდებს ამა თუ იმ ადამიანს. ეს ტერმინი არ უნდა აურიოთ, როცა მემართება არის ღმერთი როგორია წმინდა. როცა ღმერთზეა ლაპარაკი წმინდა, ის სრულყოფილების უმაღლესი ფორმა არის ყველა გამოვლინებაში. ეს იქნება, ესე იგი, რაში? აბსოლუტური სიბრძნე. აქაც წმინდა არის ეგ, სუფთა. არაფერი მასში არ არის შერეული. სიყვარულში აქაც სრულყოფილი არის. დავით ესე წმინდა არის. ხო არის სიტყვა წმინდა სიყვარული. ესე იგი, როცა ლაპარაკია კიდევ ვიძახი იმას, რომ წმინდა იყოს სახელი შენი, კიდევ ვიმეორებ, ეს არის უმაღლესი ხარისხის სრულყოფილება ყოფერების ყველა ფორმაში, სულიერებას. და შესაბამისად, როცა ჩვენ მიწიერი ტერმინებით ხემძღვანელობთ, შეიძლება ეს დაყვანილი იქნას რიტუალზე. და რიტუალური ლოცვა არაფერს არ გვაძლევს. აი რიტუალური ლოცვაა. აბსოლუტურად, ესე იგი, პროტესტანტებში რიტუალად იქცა ვერბალური ლოცვა, გაშანშალებული რაღაც სიტყვებით იძახიან და მართლმადიდებლურში ჟესტიკულაციური ლოცვა არის, პირჯვრის გადაწერა. შუბლი, მარჯვენა, მარცხენა. ხო და კათოლიკებს მარცხენიდან მარჯვნივ. ასე რომ ესეც რიტუალია. ერთ შემთხვევაში არის ვერბალური რიტუალი, მეორე შემთხვევაში მართლმადიდებლურ კათოლიკებთან არის ჟესტიკულაციური რიტუალი. ეს არაფერს მომცემი არ არის. რომ უნდა მოხდეს ღმერთის რეალობის გაცნობიერება, გაშინაგანება, ნამდვილად უნდა იცოდე, რომ ეს არის. შემდეგ ამის მერე ამას მოყვება მორჩილება, ხომ? დიადისტიქიას ვერამე ვერ უდგება წინ. ძალიან დიადისტიქიას დამორჩილდები. გამოვა მდგომარეობას მაგარი რაღაცა რო შეგემთხვე, მაგალითად, ექიმმა დასვა დიაგნოზი სასიკვდილო ორი კვირისა და ორი თვის. იმ წუთში შოქშია პიროვნება, მაგრამ ცოტა ხნის მერე დამორჩილება იწყება. აი ეგ მდგომარეობა, რომელიც მდგომარეობა ხა პაციენტს აქვს, აი მორჩილება. აი ეს გადავიტანოთ, როცა ღმერთზე ალაპარაკი. რა სიტყვას იქ? სმირნა მუდრიე, ხომ? რუსული სიტყვაში. სმირნა, სმირიცა, ეს არის განაუხეში ფორმით შეგובה, არამედ დამორჩილება ზებუნებრივ, ზეძლიერ, ზესიყვარულ, ზეწმინდა არსების მიმართ. აბსოლუტურად. ამიტომ ბიბლიაში სწორედ ეს მოთხოვნება, დამორჩილება. და როცა ადამიანი არ არის დამორჩილებული და რიტუალურად დადის კვირაში ერთხელ ან ორ კვირაში ერთხელ ან წელიწადში ერთხელ რაღაც ადგილობრივი შენობაში, რომელსაც ეკლესია დაარქვა, ეს არაფრის მოცემი არ არის. ლოცვა კი არის აუცილებელი, იესო თქვა, ლოცვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ახალ აღთქმაში, იცით ალბათ, პავლეს წერილში, იმხიარულეთ, გაიხარეთ და დაუღლელად ილოცეთო. ესე იგი, მუდმივი ლოცვა არის. ურთიერთობაა ეს. რიტუალზე კი არ არის ლაპარაკი. რატო ჭირდება ადამიანს ეს მუდმივი ურთიერთობა? ცოტა დაცემულ სამყარო ბუნებაში ღმერთის გარეშე ადამიანი შეცდომებს უშვებს. ლოცვის დროს ურთიერთობა ხდება კომუნიკაცია და ის შენ გზღუდავს, ცოდვილ ბუნებას ზღუდავს და შეცდომები მინიმუმზეა დაყვანილი თუ საერთოდ არ არის. ამიტომ იყო ქრისტიანი, ურთიერთობა აუცილებელია ღმერთთან ლოცვის მეშვეობით.
სიამაყის გამო ადამიანს ეს ეზარება და გაურბის და მხოლოდ აი ესეთი საავარიო ლოცვებს მიმართავს ესეთი ტერმინი თუ გონიმოდი იცით რას ნიშნავს საავარიო ლოცვა აი რომ გაგიჭირდა არასოდეს ღმერთთან არ ყოფილა ჩავარდი მდგომარეობაში შვილი გიყდება და მე რაც მეაკითხე ღმერთს და გაგებაში არ ახარ აი საავარიო ლოცვა ქვია ამას უდიდესი უმრავლესობა საავარიო მლოცველები არიან რაღაცა რო გაუჭირდებათ მე ძალიან ბევრი არიან მლოცველები მათხოვრები აი მაღაზიაში რო რაღაცა სყიდულობ ფული მეგაქ მაღაზიაში და ყიდულობ ამ შემთხვევაში ფული არ მეგაქ ღმერთთან მაგრამ დაპირებებით მიდიხარ კორუფციული მიდგომა არის მოკრთამის ფორმა არის ეს რო გაცნობიერებული არის აკადემიას და სთხოვს რომ თუ ამას გამიკეთებ ამას ესე გავაკეთებ და პირობებს აძლევს ესეც არ არის სწორი ურთიერთობისათვის ამიტომ ესე ზერელად საკითხს მივადგეთ ჩვენ არაფრის მომცემი არის დააკვირდით მთელი მუსულმანური სამყარო ლოცულობს ნული ეფექტი ხო მთელი მუსულმანური სამყარო ეგეც ხოლოცულობს დღეში ხუჯერ ლოცულობს რიტუალური ლოცვა აქვთ მუსულმანებს სავალდებულო და ინსტრუქციით მიცემული მუსულმანი არ შეიძლება რომ ჩააგდოს ლოცვა თუ მუსულმანი ხარ დღეში ხუთჯერ ეს წესია სადაც არ უნდა იყო უნდა ხალიჩა ატაროთან გაფინო ხო აღმოსავლეთის მხარე დაიჭიროს ამ ექა და ის როარი წმინდა ადგილის ესეც რიტუალია და ლოცულობთ ახლა ბიბლიაში დანიელი მოსე დანიელი გავიხსენოთ დანიელი ლოცულობს მაგრამ ნაბუქოდონოსორის ჯინაზე რიტუალს ასრულებს ის ის რო თავანს არასწრებს იმ კერპებს რომელიც დააწესეს და სწორედ ამიტომ პრობლემის წინაშე დააყენეს თვითონ დანიელას ლოცვა რა არის არც საავარიო ლოცვა და არც რაღაცა ლოცვა ესეთი რაღაცა შეთხოვლობ ღმერთსა ეს არის კომუნიკაცია მაგალითად არის სიყვარულის ესეთი ფორმა ცოლქმარ შორის უსასყიდლო და მიუკორძოებელი და არატენდენციური და არის ფორმა სიყვარულის რომ რაღაცა სთხოვს ქალი და უნდა კაცმა დააკმაყოფილოს ეს და სიყვარული მატერიალური საშუალებებით ილუზორულ იმაში შედის რომ თითქოს ერთმანეთი უყვართ აი საჩუქრების გაცვლა გამოცვლა ხო ეგრე არის ეს ისია იმუნიტეტი მიჩეული ცოლს რომ თუ ერთი დღე ჩააგდო ქმარმა უკვე ამ მატერიასთან ცნობიერება მიმული რო არის გადააქვს სიყვარულს და ქმარს როგორც ასეც გაბუტული უყურებს ეს ხომ არ არის სიყვარული აი ზუსტად ასეთი მდგომარეობა გვაქვს ჩვენ მიწიერი თვისებები ღმერთს მივაწერთ ხოლმე და ეფექტი ნულია. აა, მუსულმანებიც ლოცულობენ, ინდუისტებიც ლოცულობენ, ბუდისტებიც ლოცულობენ, მართლმადიდებლებიც ლოცულობენ თავისებური გაგებით, განან ბუტბუტობენ და ჟესტიკულაცია ვერბალური ისენი, რაღაცა სინთეზირებული ლოცვა აქვს მართლმადიდებლებს, ჟესტიკულაციური, გადაწერა პირჯვარეს აუცილებელია ჟესტიკულაცია ეს რიტუალი და ბუტბუტი ხათთან. შედეგი რა არის ამისი? ნული. არაფერი არ არის შედეგი. თავს იტყუებენ ილუზორულის არის ეს გითხრა ჩვენ მაცხოვრებმა როცა ბიბლიას კითხულობ ჩვენ აი ეს ურთიერთობა არის და საერთოდ რა დანიშნულება აქვს ლოცვას რატო ლაპარაკობ ამას ეს უკვე მჭიდრო კავშირში არის ბიბლიური სიუჟეტებს ხო ჩვენ რო ვსწავლობთ როგორი დამოკიდებულება აქვს მეფეებს აი მეფეების ციკლს სხვა კუთხით ვიხილავთ ახლა ვიხილავთ ამას პარალიპომენონის უკვე დანახული ღმერთის თვალსაზრისიდან სასულიერო თვალთახედვიდან და ბევრ ამას კიდე უფრო ვაფართოებთ ჩვენ წმენისეულ ცოდნას. ადამიანს უჭირს ამაყი ადამიანი და უჭირს. თხოვნა უჭირს ადამიანს, იცით? ზოგი იმდენად ამაყი არის, რომ როცა სიყვარული აქვს ამათ იმ ადამიანის მიმართ, ვერ უბედავს ვერაფერს. არ უნდა რომ თავი დაიმციროს. ქალია და როგორ გაბედავს, რომ უთხრას კაც ჯერ იმან უნდა თქვას. კაცია და იმან რატო თქვას. ხო არის ბევრი ესეთი ლიტერატურული მასში სფეროში არის ესეთი აღწერილი პასაჟები და სიუჟეტები და ასევე კინოხელოვნებაში ბევრი ფილმი გაქვთ ნახი, იქაც გინახიათ გმირები როგორ უჭირთ ერთმანეთთან, არც ჩართავენ გონებას გაარკვიონ საქმეს, თუ ყურით რაღაცა მოისმენს რომ ვიღაცა ელაპარაკება ვიღაცას, დაიბუტება, გაიქცევა და წავა. არც ფიქრობს რომ გამოიკვლიოს საკითხი, რა არის, როგორ არის და სულ გაუგებრობაზეა აგებული ხატრული ფილმები და ბოლოს ფინალი არის ძალიან მაგარი. ინტრიგაზე აგებული. არის თუ არა ეს ცხოვრებაში ინტრიგანული ურთიერთობა საიდან არის აღებული კინოხელოვნებაში? რა თქმა უნდა, ყოფითი სფეროებიდან არის აღებული ეს და გადამუშავებულია ხატრულ ვარიანტში. როდესაც ჩვენ ბიბლიასთან მივდივართ, აქ რეალობას გვეცნობა. ბიბლია გვაცნობს ორ რეალობას. ემპირიული ხილული სამყაროს რეალობა, მატერია რასაც ჩვენ უყურებთ და უხილავი. უხილავი არ შემოდის ჩვენთან როგორც მატერიალური რამ. მასზე მინიშნებები არის და რწმენა სწორედ მაგიდან გვჭირდება. ბიბლიის გაცნობის პროცესი, ბიბლია კი არის წიგნების ერთობლიობა, ღმერთის გამოგზავნილი წერილების ერთობლიობა ბიბლიაში, ბიბლოს ბიბლია იყო ქალაქი. ხო, მესამე 1000 წლეულში, მეოთხე მესამე 1000 წლეულში ფინიკიელების ერთ-ერთი იმაში ქალაქი იყო ბებელ, ბიბლია. ბიბლიაში ცხვდება ეს ამ საფთო წელი ცხვდება ამის ძველი ებრაული სახელწოდება. აი ეს ბიბლო, ბიბლოსი
თავდაპირველად ქალაქს რო ერქვა მე ეს იქ ეგვიპტიდან მე პაპირუსები მარაგდებოდა რაღაც და დაედო ამ საფუძვლად და ამან კონოტაცია შეიცვალა და დღეს ბიბლიას როცა ვლაპარაკობ ჩვენ ბერძნული სიტყვა არის ბიბლიოთეკა წიგნებისაცა ბიბლიომანი ბიბლიოფილი ესე იგი ბიბლიოფილი ნიშნავს არა ბიბლია საღვთოწერილის შეყვარებულ კაცს არამედ ძველი წიგნების ანტიკვარიატის წიგნების შემგროვებელს ბიბლიოფილი ბიბლიოთეკა ყველანაირი წიგნების საცავი არის არ უნდა აურიოთ ეს თვითონ ეს ბიბლია კიდე წიგნების ერთობლიობა რო არის ბიბლია სპეციფიურია და წმინდა წერილი ესე იგი ბიბლიის სახელი ჩემოვიდა და ამის ისტორიული მესამე მეოთხე ათასწლეულიდან მოდის ფინიკიელებმა იმასაკნა სოცნობილია რომ ფინიკიელები და ამ წერილობა ფინიკიელებს უკავშირდებათ და აი პაპირუზე იყო თავიდან მე ესე იარა და კონოტაცია შეიცვალა ამას სიტყვის მნიშვნელობა და ჩვენთან ჩაჯდა ბიბლია არის ესე იგი საღვთო წერილების ერთობლიობა თანამედროვე ქართულით რო განმარტოთ უკვე ყველა მიცეთ ეს ბიბლია. სპეციფიური წიგნი კი არ არის. ბერძნული სახელწოდება. ძართლად იმაზე ვილაპარაკე, მე მგონი დაკავეთ. აი ამ საღვთო წერილის ერთობლიობამ იარა საუკუნეების მანძილზე, საუკუნეების კი არა 1000 წლების დაახლოებით 1600 წელი, სხვადასხვა შუალედებით და ინტერვალებით, შეიძლება ასე თქვას ინტერვალებით. მოგადავაბოთ ინტერვალებიანად. მაშინ ამის წერილობითი წყაროები, რომელიც ჩვენამდეა მოღწეული, უკავშირდება 21 საუკუნიდან ვიდრე პირველ საუკუნემდე. ესე იგი, სადღაც 2100 წლის განმავლობაში, მხოლოდ ინტერვალებით იგულისხმება. მაგალითად, იობი პირველი წიგნი არის და დიდი ხნის ინტერვალის მერე 500 წლის მერე უკვე იწერება მოსეს ხუთწიგნეული. მოსე არის ფიზიკური ავტორი ამისა, ისე ეს ღვთაებრივი წიგნია. ქრონოლოგიურად განწყობილი სხვანაირადა იწება დაბადები და იობი სადღაც პოეტური მეფშია, ხომ ფილოსოფიური პოეტური მეფშია მოთავსებული წიგნის სხვანაწილში. ესე ქრონოლოგიურად ეს პირველი საღვთო წერილი არის, სულიერი წერილი, რომელიც თარიღდება პატრიარქების ეპოქაში და ეს არის 21 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით. საკუთრივ ხუთწიგნეული უკვე ეს იწერება 1457 წლიდან 1407 წელი ძველი წელთაღრიცხვა არის მოსეს პერიოდი არის უდაბნოში ხეთია ეს აი ამ რაიონებში ამ დროს უკვე ეს ჩაიწერა ეს ციგნები და ასე შეიქმნა ხუთწიგნეული თორა კანონის ჯულის კანონი რო ქვია ძველი აღთქმისა დაბადება გამოსვლა ლევიტელთა რიცხვთა მეორე ჯულის კანონი აი ამას ემატება მოსეს მერე ისუნავენი ჩაწერს ამას ბოლო ნაწილს ისუნავენიც ამთავრებს ხო ეს მოსესთან დაახლოებული პირი იყო ის სპეციალური ციგნიც არის ისუნავენი ისტორიული და აი ესეც იწერება. აი აქედან რო იწყება ესე იგი მე-15 საუკუნიდან უწყვეტად ეს ჩაწერა მიმდინარეობს ვიდრე 400 წელი ძველი წელთაღრიცხვით. ესე იგი სადღაც 1100 წელი. ესე იგი მე-15 საუკუნე და მე-5 საუკუნე 1000 წელი არის. ეს უწყვეტად რომ იდის. შემდეგ ხდება მაგისი გაწყვეტა. ინტერვალი არის ქრისტეს დაბადებამდე 400 წელი. ძველი წელთაღრიცხვა 400, მალაქია ბოლო წინასწარმეტყველი და იოანე ნათლისმცემელი პირველი საუკუნის 40-იანი წლები. პირველი საუკუნის 38-40-იანი წლებიდან იწყება ჩანაწერები პირველი ახალი აღთქმა რო ქვია და მთავრდება პირველი საუკუნის 100 წელი და გადადის იმაში. აი აქ დამთავრდა ყველაფერი ბოლო წინასწარმეტყველი ესე იგი მოციქული იოანე ღვთისმეტყველი, როცა ესხატოლოგიური წიგნს გამოცხადება რო ქვია მას ამთავრებს. აი ეს მთლიანად რო შევკრიბოთ, რა გამოდის? ერთ შემთხვევაში გამოდის ესე იგი 1000 წელი, მივუმატოთ მაგას კიდე 1400, 1600 წელი. 1600 წელი ინტერვალი და კიდე ის დიდი ინტერვალი 500 წელი. ამიტომ ინტერვალები ამოვყაროთ და 1600 წლის განმავლობაში იწერებოდა აი ეს საღვთო წერილი ღმერთის კარნახით და მას ყავს 40 ავტორი სხვადასხვა ეპოქაში იწერებოდა სამ ენაზე. ვიცით ეს ჩვენ? ძველი ებრაული, ცოტა არამეული დანიელის წიგნი ხუთი თავი შეიცავს არამეულ ენას, ძალიან ახლოსა ძველი ებრაულთან და ძველი ახალი აღთქმა ბერძნულ ენას, ძველ ბერძნულს. აი ეს არის როიცოდეთ, კიდე გაგახსენეთ ინფორმაციისათვის. ესე იგი, ეს თუ ზღაპარი არის და ეს არის ზღაპრების ერთობლიობა. ამ ზღაპრების ერთობლიობამ ასე რატო იარა და მიიღო ის სახე, გლობალური სახე, რომელსაც ჩვენ ახლა ვხედავთ. ქრისტიანობას გლობალური სახე აქვს, მაგრამ რიტუალური. არაფერი კომედი თუ არის არ ხდება. ღმერთი თითქოს არ არის. განცდა ისეთია, რომ ღმერთი არ არის. თუმცა რიტუალი არის. სოფლიო რიტუალური იმაშია. კათოლიკობა, მართლმადიდებლობა, პროტესტანტობა და აღარაფერს აღარ ვიტყვი იუდაიზმი და ისლამი და ასე შემდეგ. ესე იგი, ეს წმინდა ტოტალურად ათეისტური სახელმწიფო დღეს სოფლიოში არ არსებობს. აი ათეიზმს რო ქადაგებდეს იდეოლოგიით და არცელებდეს სოფლიოში. ესეთ იყო საბჭოთა კავშირი და შემავალი საბჭოთა ბლოკი, აღმოსავლური ევროპა, აფრიკისა და ლათინო ამერიკის მიმოფანტული ქვეყნები
და აქითაც ლატინო ქვეყნები კუბა დღეს დაიშალა რა ტონის მიმცემი საბჭოთა კავშირი თავისი მატერიალური ათეისტური შეხედულებით რა თქმა უნდა დაადგა გზას ესე იგი საბჭოთა კავშირი რწმენის გზას მთელი ექსცირცე ამ გზას შეუდგა საქართველოს რისი მომდანია არა მარტო ყველა მოკავშირე რესპუბლიკა თეისტურია აზერბაიჯანი, სომხები, ზოგი რადიკალიზმში გადავარდა, ჩეჩნები, უზბეკები, იქით ხო თურქმენები. საცილო მდგომარეობა. ეფექტი რა არის რო? ესე იგი რა, ახლა ვეღარ გავიგებთ, ხო? დავიბნევით ჩვენ. ამიტომ რომ სწორი ურთიერთობა გქონდეს ინდივიდუალურად, უნდა იყოს ერთ სახელმძღვანელო, სადაც ჩვენ სწორ წარმოდგენას გვაძლევს ეს წყარო ღმერთის როგორც რეალობის არსებობის შესახებ. მამაო ჩვენო სწორედ არის ლოცვა რო იწება თუ ადამიანს კაცს გაცნობიერებული არა გაცნობიერება ხო იჭაჩნას და დაასაზნაც უნდა გააცნობიერო გაგინათდეს თავი და რომ არის ის რეალური არსება სულიერი სამყარო თქვენიც რომ სულიერი სამყაროზეა დაავალებული და დამოკიდებული ეს მატერიალური ხელული სამყარო უხილავი სამყარო პირველი იყო უხილავი სამყარო, სული და ღმერთი თავდაპირველად მერე იქმნება ეს მატერიალური ხილული სამყარო იმაზეა დამოკიდებული. სულიერიდან გამოსული არის და ჩვენ აი აქ შემოვედით ადამიანები, ცოდვამდელი და ცოდვამ სულაურია ყველაფერი. ესე იგი ჩვენ ცოდვამდელი იმაში სამყარო ხილულში იყო ძალიან კარგი სრულყოფილი, იმიტომ რომ ღმერთი იძახის კარგია, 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 ყველა ქმნადობის აქტის დროს გახსოვთ ალბათ პირველ თავში, თარდება ეს ღმერთი კარგია. კარგია პირველი დღე, კარგია, მეორე დღე, კარგია, მესამე დღე, კარგია, ქნილები, ხო გახსოვთ ეგა? მეხუთე დღე, კარგია. ღმერთი რო კარგს ეტყვის, ესე იგი, ამას წუნი არ დაედება. მაგრამ დღეს რო სამყაროში ვცხოვრობ, ჩვენ ვერ ვიტყოდ რომ ეს კარგია. ხომ არის სიბერე, ხრწნადობა, ყველა სასიცოცხლო ფორმებს ჩვენ ხედავთ რომ გულს გწყვეტავენ. შევიყვარებთ ვარც, ხეს, შევეჩვევით და გახმება და რაღაცნაირი სინანული გვაქვს. მაგრამ ამ დროს არის განახლება. დომაში განახლებაც არის, მხოლოდ ეს ბუნებაში და ამდენად არ ავსებდიანობთ. ცოცხალ იმაში განახლება არის, მაგრამ ინდივიდუალობაც ახლავს. მაგალითად, ცხოველი რო უკვდება ადამიანს, მეორეთი ვერ ცვლის ის. ის უკვე სხვა, როგორც აი ბავშვი. ბავშვი არ შეიძლება შეიცვალოს მეორე ბავშვით. დედისთვის ის ბავშვი ის განუყრელი არის. ფაუნაში, ფლორაში ცოტა განსხვავებული არის, ხო, უფრო ფლორა ეს. ეს არის მცენარეთა სამყარო. ადამიანი ვერ ეჩვევა ისეთ დონეზე აი სიცოცხლის დაბალ ფორმას რომელიც არის ხე მაგალითად ხო კარგი მაგა აფეთქებული ლამაზი ხე თუ გახმა ის ისეთ გულისკილს არიწევს როგორც ცოცხალი არსება ცხოველის სახით მაგალითად ცხენი ძროხა ძაღლი ის შენთან არის მუდამ ემოციურად კონტაქტობს ხე ის არ კონტაქტობს შენთან ემოციურად შენ გადაგაქვს მასზე ესე ხდება განსულიერება ისეთი დაბალი ფორმებისა როგორც არის ფლორა და არის ლიტერატურაში ესე თქო, აი პანთეიზმი ქვია ამას. აი ვაჟას შემოქმედება სწორედ ხატული ფორმაში პანთეისტური რელიგიის და ფილოსოფიის ხატული ფორმაში წარმოდგენა არის. ხო, და მათ მონაწილეობს ადამიანები. ამ მხრივ ვაჟას შეხედულებაც რელიგიურია, მაგრამ არა ქრისტიანული. ქრისტიანობა რითი განსხვავდება? ქრისტიანობა მსოფლმხედველობა, ურთიერთობა, რელიგია კი ურთიერთობა არის, მაგრამ ეს არის ადამიანის ფანტაზიებით წარმოდგენილი ღმერთთან ურთიერთობა. განსხვავება დიდია. რელიგია არ არის ქრისტიანო. როცა იტყვიან რელიგია, ზოგადი ტერმინი არის. ჩვენ უნდა გავმიჯნოთ. ტერმინებია ჩვენი თავარი იარაღი სოფხედელობისა, ხომ? და თუ ტერმინებს არ მოვიმარაგებთ კარგად, ავიმენებით, იმიტომ რომ ტერმინებისა და სიტყვების მეშვეობით ხდება ჩვენი ცნობიერების დაბომბვა სატანის მიერ. ჩვენ ეს უნდა გვახსოვდეს, ამიტომ ყველა სიტყვა ჩვენ უნდა გავფილტროთ და ქრისტესთან მივასადაგოთ და გავწმინდოთ. იწმინდება რა ჩვენი ცნობიერება ღმერთის მეშვეობით, იმიტომ რომ იგი ჯვარზე გაეკრა. ჩვენ სიტყვა ხმარებაში, ლექსიკონში, ვოკაბულარში რა სიტყვები გვაქვს შინაარსებით ქრისტიანულ და შევიტანოთ. და გავწმინდოთ. ესე იგი, უნდა მოხდეს სიტყვების ისევ დაბრუნება თავის წიაღში, იმიტომ რომ სიტყვებით არ ხემძღვანელობს სატანაც. ერთი სიტყვა, ხო, მაგალითად სიყვარული. ხო, ყველა ხმარობს სიყვარულს, მაგრამ შინაარსს თავისებური სდევს. და ჩვენ რო სიყვარულს ხმარობთ, სიტყვა ქართულ სიყვარულს, ღმერთს ასეთი გაგება ამაში არ აქვს. ხო, და შესაბამისი ტერმინი ძველი ბერძნული კიდე სხვა არის. აღაპოსი ჩვენი სიყვარული ბერძნულად აგაპეც ნიშნავს, აგაპე. ბერძნულად უფრო ეს ეჟღერს აღ. აგ არ არის, ეს რუსულიდან შემოვიდა და ქართულში. ბერძნულში გღ არის, აღაპოს, აღაპე. ხო, რაღაცა შევარბილებთ ამას, შეიძლება დავტოვოთ ჩვენ ლათინურიდან, შერბილებული ლათინურიდან შემოვიდა, ასე შემოვიდა ლათინურიდან რუსულში, ქართულში აგაპე, აგაპე. შევარბილეთ უფრო. ხო და ეს სიყვარულის უცნაური ფორმა არის, უფრო ღთაებრივი. ვერ ჩავატევთ ამ ქართულ სიტყვაში.
ჩვენ რო ერთი სიტყვით ყველაფერს ჩვენი მისწრაფებებს, ჩვენი ემოციებსაც, მოვლენების, ადამიანის თუ საგნების მიმართ სიტყვათ დავარქვეთ ერთი და გამოსაცდოთ სიყვარული ქვია ყველაფერს. ბერძნულ ლექსიკონში განსხვავდება ეს თქვენი ემოციური დამოკიდებულება, თუ ემოციურად დამოკიდებული ხართ ურთიერთობთ საგანთან, მოვლენასთან, ადამიანთან, დიფერენცირებაც არის სიტყვაში. ბერძნული მდიდარი სიტყვებია. ქართულში არ გვაქვს, შეზღუდული ვართ. ამით სარგებლობს სატანა და გადავიდე ეს სიტყვა, მაგალითად, მიყვარს ძეხვი, მიყვარს რაღაცა ძაღლი, მიყვარს ღმერთი. ხვდებით? არეულია ყველაფერი. სატანა გახარებულია ამით და ტვინს გვირებს. ლექსიკონს შეგიცვლის, რითაც ხმარობ შენ და შეგიყვანს ილუზიაში, თუ შენ თაყვანებს მცემელი ხარ. ასევე ლოცვა. აი ლოცვას არ ქმევ შენ, ქართული ლოცვა, რომელიც ორიგინალში ნიშნავს ებრაულში, ბერძნულში და რუსულშიდაც უფრო ახლო, ასე იგი ეს არის პიროვნებისადმი ურთიერთობის განსაზღვრული ტერმინი არის. მალენი რუსად მლაში ჩელავეკ, ესე იგი არის მალბა, ხვეწნა მუდარა. მაგრამ ეს მატერიალური გაგება კი არა აქვს ამას. საფუძველი არის კონტაქტი, ურთიერთობა. ესე იგი რელიგიურ ქრისტიანულ ტერმინზე ლოცვა არის ურთიერთობა. აი ახლა მე რასაც ვაკეთებ თქვენთან, ეს არის ურთიერთობა. ამ ურთიერთობას განსაზღვრავს ვერბალური ფორმა, ჩემი ლაპარაკი და გაშვალებული არის ეს მედია, არის ამ შემთხვევაში მედიატორი კომპიუტერი. მაგრამ არის თუ არა კომუნიკაცია, რის მეშვეობით ხდება კომუნიკაცია? სიტყვების მეშვეობით, რომელიც სიტყვები გამაძლიერების საშუალებით გადაეცემა მიკროფონს, მიკროფონი გადის კაბელებში კოსმიური იმიდან, მოდის თქვენამდე ყურით და ეს ტალღები, ხმა პირველი და ხმას მოყვება ტექსტი. თქვენ ცნობიერებაში შემოდის ესა. ამას ქვია კომუნიკაცია. აი ზუსტად ასეთია ღმერთთან. ღმერთთან კომუნიკაციაც ეს არის. ჩვენ ახლა ღმერთთან კომუნიკაცია გვაქვს ერთი საშუალებით. ეს არის წერილობითი საშუალებით ღმერთი გვიკავშირდება ჩვენ. მე როცა გიკავშირდებით კომუნიკაციის ამ ფორმას, ქვია აუდიო ფორმა, ვერბალური ფორმა. ჩემ ხმას ისმენთ თქვენ. ღმერთი ასეთ კონტაქტში შედიოდა, იყო პერიოდი დისპენსაციის პირველი პერიოდები, რომ ზუსტად ასეთ კომუნიკაციაში შედიოდა. არჩანდა, მაგრამ შედიოდა. ეხლა მეც არჩან ვარ თქვენთან, მაგრამ არის ძალიან ესეთი იმით რომ ვთქვათ, რაღაცნაირი ფანია. აი ესე იგი რეზოფანია. გამოვლინება, რეზო როგორ გამოვლინდება თქვენ ყურში? გამოვლინდება კომპიუტერის მეშვეობით მონიტორთან როზი ხართ. აი ეს არის გამოვლინება. კომპიუტერს ყუყურებ და ისმის ხმა ჩემი. სწორედ აი ესეთი თეოფანია იყო, როცა მაყლოვან ბუჩქი ცეცხლია ანთებული და მოსე მიდის და უსმენს. მაგრამ ამის უკან იყო ვერბალური კონტაქტი. ხმა გაისმა. ხვდებით? ჩემი ხმა ხო გესმით? ამიტომ თქვენ რეზოფანია. გამოვლინება ხმით. არა ურიოთ ეს ყველაფერი, არაფერი არ შეგაჩნდეთ მეგობრებო, რომ რათა ახლოს მივიდეთ რა იმასთან და რისი დემონსტრირებას ვახდენ ახლა, რა შეიძლება მეტად რეალური სურათი დავხატოთ ღმერთის არსებობის შესახებ. და არ იყოს წიგნის წაკითხვა ჩვეულებრივი მხატვრული ლიტერატურის, აი დონ კიხოტი კი არ არის ესა და თქვათ რომელიმე დიდოსთვის მარჯვენას კი არ გითხულობთ. ეს მხატვრული ფორმები არის. წერილის ფანტაზია არის პროექცირებული მხატვრულ ფორმაში, მაგრამ ეს წერილის ფანტაზიაა. მაგ რეალობა არ არის. ჩვენ კონტაქტი გვაქვს წერილის მიერ შეთხზულ პერსონაჟებთან. და რა თქმა უნდა, ეს მასალა აღებულია მატერიიდან, გადამუშავებული არის. არაფერი არ არის მოთრეული ყურით. ხო, გადამუშავებული მატერია არის, დოკუმენტური არ არის, მაგრამ მხატვრული სინამდვილეა, მხატვრული. ერთი ავტორი ყავს, წერალი. აი ამ მხატვრულ სინამდვილეს, ესეც მხატვრულია, ხელული სამყარო რო ქვია. ამას არ ყავს პატრონი? ესეთი სიმბოლოც რო ვიხსენოთ, ღმერთი როგორც მხატვარი და მწერალი, შემომქმედი. მისი ცნობიერების პროექცია არის. პროექცია ნიშნავს გაშლას, გამოვლინებას. მის ღმერთის პროექცირება, სულიერი არსების პროექცირება ხილული სამყარო. ესე იგი წარმოიდგინეთ, იგი სულიერი სამყაროში არსებული პიროვნება და სულიერ სამყაროში არა ხორცილში სულიერი უსხეულო არსებები, ანგელოზები, მთავარანგელოზები, აი ესენი და ღმერთი. წინ უსწრებდა ხილულ სამყაროს ეს. ღმერთ მერჩვენიერ დღეს ხილული სამყარო შექმნა და უზარმაზარი არის ეს. თვალუწვდენელია. აი გადაიკარგებით კოსმოსში. ყველაფერს რასაც უყურებ ჩვენ ტელესკოპისა და ტელე იმე საშუალებით, ხომ? ეს იქნება მიკრო თუ მაკრო ტელესაშუალებები, ჩვენ ხედავთ უზარმაზარ კოსმოსს.
სამზად ჩვენი თავი გაწუდათ რაღაც ისეთი აპარატურა. მივედით ისეთ პლანეტებზე, მე-19 საუკუნისა და მე-20 საუკუნის ბოლოს უკვე ისეთი პლანეტებიც აღმოაჩინეს, რომ ძალიან დაშორებულია დედამიწას, ხო? აი იუპიტერები და ესენი, ხო? მარსი და ეს უფრო ახლოა კიდე, ხო? უამრავია, ხო? რიგით სადღაც 11-12 პლანეტა, თუ მეტი არ არის კიდე. ეს რაც ჩანს ჩვენი მაშინ, რაცაც ჩვენ მიწვდით. ესე იგი უკიდაგანო სივრცეა, უკდეგანო კოსმოსი, უამრავი ვარსკვლავები, ეს მზის სისტემები. ერთ სისტემაში ჩვენ ვიმყოფებით. უზარმაზარი არის ხომ ეს ჩვენი გალაქტიკა, მზის სისტემის ეს ჩვენი სადაც ავართ. ცენტრში მზი არის, რომელიც მოძრაობს თავის ღერძის გარშემო, პლაზმა რაღაც უზარმაზარი, გავარვარებული, საშუალოდ 150 მილიონი კილომეტრი დედამიწა არის დაშორებული და ძალიან რეგულირებული არის. ისეთი ბალანსი არის გაუცდებით. აქ პატარა ჩანარც გავაკეთებ, 2009 წელს ივნისში მოიხსენებათ, ძალიან ისეთი შეშფოთებული იყვნენ, რომ იუპიტერს დაეცა ასტეროიდი. ასტეროიდი ბერძნული სიტყვა ასტეროიდ, ასტეროს, ეიდოს, ვარსკვლავი და სახე. სიტყვა სიტყვით ვარსკვლავ სახიანი კოსმიური სხეულები. დაეცა 1 კილომეტრის სიგრძისა. ან ისეთი აფეთქება გამოიწვია, რომ მთელი დედამიწის ხელა, აი უზარმაზარი ხო ჩვენ დედამიწის ხელა, აი ხელეს დატოვა ორმოიქაო. რაღაც არ მოიგინეთ ჩვენ დედამიწაზე, დედამიწის ირგვლივ დადის 784 ასტეროიდი. 784 ახლოს დადიან ესე და კილომეტრზე მეტი არის მათი სიგრძე. ასტროლოგებისა და ასტრონომების, აი ასტროფიზიკოსების თეორიებით, ესე იგი 130 მეტრიანი ასტეროიდი რო დედამიწას მოხვდეს, აფეთქება იქნება 10000 ჯერ მეტი, ვიდრე ხიროსიმაში და ნაგასაკაში ბომბი ჩავარდა ატომური. ახლა რატო თქვი ესა? აი რა აკავებს ამას? რატო არ ეჯახება დედამიწას? შემთხვევით არის? როგორ აკონტროლებს ღმერთი მთელ ამ ხილულ სამყაროს? და იმასაც თავისი მნიშვნელობა ქონდა ის იუპიტერს რო დაეჯახა ეგ. რა, შემთხვევით კი არ დაეჯახა? კი არ ჩამოვარდა? განსაზღვრულია ყველაფერი. აი დაიკარგებით მასშტაბებში როცა წახვალთ. ადამიანის უბედურება რა არის? ძალიან დამიწებული არის. ძალიან დიდ წარმოდგენა აქვს თავის თავზე. მოკლედ გიგანტია რა. გიგანტო წარმოდგენები აქვს თავის თავზე. ჯონათან სვიფტს აქვს გულივერის მოგზაურობა, ხო? გულივერმა იმოგზაურა ლილიპუტების ქვეყანაში და მერა გიგანტების ქვეყანაში. ჩვენ როგორა ვართ? იცი ამ სამყაროსთან ვართ. თითქოს ჩვენა ვართ გიგანტი. როცა ცნობიერები თქვენ სადღაც გაახცევთ და გახვალთ, ახლა მე ვულაპარაკ თუ აი კოსმოსში ფანტაზიით, ხო, წარმოსახვებით, დააპატარავდებით, დააპატარავდებით და შემოდის თრთოლვის განცდა. უდიადესი განცდა რო შემოვიდა, ფიქრი შემოდის ამის უკან ვინა დგას? ვინ შექმნა ეგ? როგორც ეგ განცდა შემოდის, მორჩილი ხდები. ხდებით რა ჩამოიტანა, რა ამბავი მოიტანა ღმერთმა, როგორც დააპატარავდა, შემოვიდა ჩვენს სხეულის ფორმაში, ადამიანის ფორმა მიიღო და სწორი წარმოდგენა მოიტანა სულიერ რეალობაზე. სწორი წარმოდგენაც დაგვიდო ლოცვის შესახებ. აი მას ახლა ვინმე ასრულებს? თუ ასრულებს ვინმე, ის ხო იცით რომ კარგად არის. ახლა რაც ოფიციალურად არის, რაც ტელევიზიიდან უყურებთ, ეს ახლა ცოტა არის, ხო გითხარით რა არის? ეს არის მაშინალური ურთიერთობა, ინერციული მორწმუნეობა, ეკლესიურობა. აი საქართველო მანდამაც ყველაზე მეტად აბიზანური ქვეყანა არის რა. ყველა ეკლესიური გახდა და გადახედეთ რა ხდება. ტოტალური გამოთაყვანება არის რა. კაცი კაცს არინდობს, ერთმანეთს ატყუებენ ბიძაშვილები, ნათესავები. როგორ გაატყავონ ნათესავები, მას ფიქრობს ყველა და რო შეეკითხო ღმერთი, თქოს კი როგორ არ მეტყვის. კი მაგრამ ღმერთზე თუ წარმოდგენა გაქვს სწორი და გწამს, არ გიშინია რომ სიცოცხლელებს აკეთებ? რო ატყუებ ადამიანს, რო ჩაგრავ მოყვას, რო წაართ ყველაფერი? მთელი საქართველოს უსახკალოდ რო დატოვა? მორწმუნეებმა დატოვეს უსახკალოდ, თუ არ გონიათ ურწმუნოებმა? ხო, წინწკლებში ჩავსვა ამ სიტყვას. მორწმუნეებია ხო სათავეში? ურწმუნო არავინ არ არის პარლამენტში. ეს მორწმუნეები არ არის რო ტყავსაძვრობს ხალხს და სულ ფეხებზე კიდია ვინკვდება უპატრონოდ? ხო არიან მორწმუნეები? ესე იგი დასკვნა, ეგრე წმენაა? არა, ესე იგი რა გვაქვს? თეატრალიზირება არის. ჩვენ მაღაზი არ ვლაპარაკ, ჩვენ სწორედ ბიბლიურ ჭეშმარიტების სინამდვილეები. მე არ მინდა დეკორატიული წარმოდგენები ღმერთზე, მე არ მინდა ფანტასტიკური ესთეტიური წარმოდგენები ღმერთზე, ჩვენ რეალური ღმერთის წარმოდგენა გვინდა და რეალური ღმერთზე აგერ საფრთხო წერილი გველაპარაკება. ესეც არის გამოვლენა, ესეც ფანია არის, ეს არის თეოფანია წერილობითი ფორმით. როცა ამას გაიშიგნე განებ თქვენ ამ ციკს რო წაიკითხავთ, გამიჯუნა ხდება თქვენს რომელიც თქვენ ხელში გიჭირავთ არა ჩვეულებრივი ციკნი, არამედ ღმერთის წერილი. საყვარელი ადამიანის წერილო ხელში გაქვთ, ხელი არ გითრთით? აი ძალიან მაგრაკი ყვართ და სიყვარული ისეთი ენერგია აქვს, რომ აუღელვლა თქვენ წერილს ვერ კითხულობთ, ვთიხართ
და ამ დროს გაზეთ პრავდა, შეიძლება ისე წაიკითხოთ რა, ანალოგიური არის ბიბლია. ბიბლია უნდა გაემიჯნოს იმ წიგნს, რომელიც ჩვეულებრივი წიგნია, ის ჩა გადაშლი. აქ ინფორმაცია სხვა არის. აქ არის ინფორმაცია შენ შესახებ, სამყაროს შესახებ, შენი პიროვნების შესახებ, ვინ ხარ, რა ხარ. ათეისტებს მაგალითად პირდაპირ თეორია ჰქონდათ, რომ ადამიანი კვდება, ბერდება, იხსნება და არაფერი არ არის, ქრება. და ერთ შეჭirdებოდათ იმათ ლოცვა. მაგრამ როცა ათეიზმი შეიცვალა ახლა თეიზმით, სავალდებულო არის თუ არა ლოცვა. კი, იტყვეს, მე ეს ლოცვა რა ხდება საქართველოსში. აი ეს ლოცვა პირჯვრის წერები, მოგდალები რო დადიან გიჟიკაცები ვით და თავსაფრით რო შევლენ ქალები ხა და დადგებიან და ღმერთო დაგეხმარე, ღმერთო გიშველი. და რო ბღაოდნენ, მამოუჩვენოს იქა 9 აპრილს და ხალხი დაიხოცა. კონტაქტი რო ქონოდა ღმერთთან ლოცვის მეშვეობით, ხო გაიგებდნენ რა საკეთებდნენ, ეგ სწორია თუ არასწორია. აბა რა საჭირო არის ლოცვა? რა საჭიროა? ამა თუ ვითარებაში გარკვევისთვის საჭირო არის მედიატორი. მედიატორი არის ღმერთსა და ჩემს შორის ღვთისკაცი და ბიბლია სწორედ ამ ღვთისკაცებზე გველაპარაკება ჩვენ. ისრაელერზე, რომელიც შუამავალი მედიატორი და რომელმაც ამან პოზიციები დათმო, ეს იყო მსოფლიოსთვის შუამავალი ღმერთსა და კაცობრიობას შორის. ისრაელმა ეს არ გააკეთა და იმიტომ არის დიდი ყურადღება ბიბლიაში ისრაელერზე. რა მოსდის, რატომ ისჯება? ეს მეგა მაგალითი არის. მიკრო მაგალითი არის ინდივიდუალური ადამიანი. მეგა და მიკრო ეს უნდა შევაერთოთ, ხომ? და ეს არ არის წიგნი გენეტიკურად ებრაელებზე და მე რა შემაინტერესებს. აი ეს არის ნიმუში ჩვენი. რა ემართება ებრაელებს? რა შემთხვევაში წდება კავშირი ღმერთთან და როდის წდება? როდის ხდება დეკორატიული ურთიერთობა ღმერთთან? აი როცა დეკორატიული ურთიერთობა და ლოცვას აღარ აქვს უკვე ეფექტი, სიყვარულის ეფექტი არ ახლავს მას ფორმალურ იმაში რომ გადადის რეჟიმში, ღმერთი ამა თუ იმ ადამიანს იმერიდან გამოირჩევს და იმასთან მიდის და ელაპარაკება. სწორედ მე რეკალიბდება წინასწარმეტყველების აი ესეთი ეპოქა, 1000 წლიანი. პირველი სამუელი რო იწყებს უკვე გვაღებს კარებს სამუელიდან და მეორე ისაია და შემდეგ. აი მეფეების კარზე უკვე იყო ასეთი ადამიანებიც. ჩვენ ახლა იცით რომ მივადგეთ მეორე ნეშთა წიგნის მე-17 თავს. 4 თავი აქ დათმობილი აქ მეფე იოშაფატს. ეს საინტერესო მეფე არის. ეს არის მეფე, რომელიც 25 წელი იმეფა მაგან, ეს არის 858 წელი, ძველი წელთაღრიცხვით, მაშინ გარდაიცვალა ეგა და 873 წელი. რომ დაიწყო მეფობა ამან. მე-9 საუკუნე, ძველი წელთაღრიცხვა, წლებიც მოგახსენეთ. თათ ზუსტი თუ არ არის წლები, მიახლოებული ნამდვილად არის გათხრების შედეგად. ასე რომ დედედი ცდომილება იყოს 2-3 წელი. ამიტომ არის ხანდახან სხვადასხვა წყაროებში მოგაწოდონ 872 873 ან 870. აი ამაში მერყეობს. ასეა თუ ისე ჩვენ შეგვიძლია ერთ წყაროს დავიყვნოთ და ჩვენ რა დავიბნეთ, ისეც ვიცით, ესეც ვიცით, ერთი შევმუშავოთ ქრონოლოგია. ჩემთვის შემუშავებული ასეთი ქრონოლოგია. 873 და 858 წელი, ძველი წელი. ეს არის იოშაფატის წლები, მეფობის წლები არის. 25 წელი მეფა. პირველი რასაც ეს აკეთებს, მიაქცია ყურადღება, ეს არის მისი ცნობიერების გასწორება ღმერთთან. იმიტომ რომ როცა აპირონება ღმერთთან ცნობიერებას გასწორებს, სწორად მიდის მისი ცხოვრების გზები და ასევე სახელმწიფო. იმიტომ რომ სახელმწიფო მართველი ხარ შენ. შენ რო სწორი ურთიერთობა გაქვს ღმერთთან, მე კანონები მანდედან ვრცელდება და ოფიერების დაბალ დონეზე ჩამოდის და მთლიანად არის დაბალანსირებული და ჰარმონიზებული სახელმწიფო. ღმერთთან კავშირი რო წყდება, უკვე ირევა ყველაფერი. და უკვე შენ ახარ თვითონ უკვე ღმერთის ადგილზე და შენ გამოსცემო შენი ხუშტურის შესატყვის კანონებს და მოსახლეობა უკმაყოფილი რჩება. აი ამას ვწავლობთ ბიბლიაში და რატომ არის საინტერესო ხედავთ ბიბლია. ბევრი რამე მასწავლა მე ამ წიგნმა რო იცოდეთ. მე მასწავლა ამან ადამიანის გამოჩნობა. მე მასწავლა ამან სამყაროში რატო ვარ. მე მასწავლა მე რა მელოდება წინ. მე მასწავლის ეს ადამიანთან ურთიერთობას, მასწავლის მტერთან ურთიერთობას, მოყვარესთან ურთიერთობას. და რაც მთავარია, ამ წიგნმა მასწავლა ინსტინქტურად რო ყველა ადამიანს რწმენისაკენ აქვს მიდრეკილებოდა ღმერთისკენ, ამან მასწავლა სწორი ურთიერთობა ღმერთთან და რეალური ღმერთი წარმოაჩინა. თავის თავზე მელაპარაკება ღმერთთან ამ წერილების მეშვეობით და სიცხადე შემოაქვს ჩემ ცნობიერებაში და ჩემ მოუწესრიგებელ რელიგიურობას წესიერების ფორმაში გადაყავს, წესიერების რეალობაში გადაყავს. ფანტაზიური რელიგიურობა რეალობას უკავშირდება და ეს ემპირიული სამყარო, ხილული სამყარო დაკავშირებულია ცათასასუფეველ სამყაროსთან. იქიდან გველაპარაკება ღმერთი, რომელიც ყველგან არის და განიცდის ჩვენს ტანჯვა წამებას, უბედურებას და თუ იმ ინსტრუქციით იცხოვრებს კაცი, რომელი ინსტრუქციათ მან დაგვიდო ბიბლიის მეშვეობით, აი ამ ციხეშიც დარკვეულ პერიოდს ჩვენ უშფოთველად და შინაარსიანად გავატარებთ. მარადისობაში ღმერთთან ნეტარებისთვის გაჩინილები ვართ, ვინ ეტარებთ? ეს არის ამ წიგნის დანიშნულება.
ერაშუაში აქ რიტუალები, ხატები და ეკლესიური ხარ, მღვდელთან დადი ხარ, რომელი მამა უკავ, მამაო, მამაო, მე უფე პეტრე, დეკანოზი ესა, ეპარქია ისა, კათოლიკოს ესა, ამაშია მთელი ადამიანები, გადებულები. ნახეთ რას აკეთებს სატანა, ნუ რავის ნუ გოლია, რა ტიღა, ეკლესიური ხარ, პირდაპირ ღმერთთან მოადენ ტყაპანს, შენ უნდა გააცნობიე რომ რას აკეთებ. იცნობ იმას, ვისთანაც დადი ხარ. შენ იცნობ გიგანაცეს, შიოლაშვილს, ღმერთს თუ იცნობ. ეგ ხალხი თავის თავს გაცნობს. კაცი, რომელიც თავის თავს გაგაცნობს და თავისთან დაკტოვებს, ის სატანის მოციქულია. ამიტომ ქრისტიანი მასწავლებლის მოვალეობა ღმერთთან მიიყვანოს ადამიანს. თავის თავთან კი არა. აი პავლე რასაც აკეთებდა. ის მოციქულები რასაც აკეთებდა. მოსე რასაც აკეთებს. იესომ სწორედ ეგ. იესო იყო მაგალითი. ნახეთ თავის თავთან კი არ მიიყვანო, ამ დროს ეგ ღმერთია. ნახე რას აკეთებ? მე და მამა ერთი ვართ. მე მიყურებ მამას უყურებ. ესე იგი ჩერეს ჩემიდან აი ესეთი რუსული სიტყვა. ჩემის მეშვეობით მამასთან. სამება ხო? სამების დოქტრინაც გაუგებარია თაკომბალა ინდუისტებისთვის, ასევე მუსულმანებისთვის. და ძალიან ბევრი ქრისტიანებისთვის სამება გაუგებარი არის. იეღოველებისთვის მაგალითად. გონიათ რომ ქრისტიანობა სამღმერთიანობაა და თვითონ ჭეშმარიტებას გზაზეთ ადგნენ. ჩვენ ერთ ღმერთს ვაღიარებთ. ერთ ღმერთს აღიარებს მუსულმანიც. მაგრამ იმის ღმერთი ფანტაზია არის. ერთ ღმერთს აღიარებდა სოკრატე. აბა 1000 არა, მე ქრისტეს იცნობ და რადგან აღიარებ ღმერთს და არ იცნობ ვინ არის? აბსტრაქტული ღმერთი ცნებს რა აზრი აქვს? იმიტომ რომ აბსტრაქტულ ღმერთს თუ იცნობ, შენი ხუშტურითა და შენი ინსტრუქციით მოქმედებ ცხოვრებაში და ტყავი გაგძვრება. იესო თქვა, ბევრი მეტყვის. იმ დროს შენი სახელით სიკეთეს ვაკეთებდი, შენი სახელით სასწაულებს ვაკეთებდი, მაგრამ მე ვეტყვი, გამშორდით, მე თქვენ არ გიცნობთო. და არ დაგავიწყდეს ეს სიტყვები. ბევრი მოვაო. ამ თელი მართლმადიდებლობა, ვითომ მაგის სახელით არ არის, მაგრამ მეტყვის, მე შენ არ გიცნობ. ეგ არაფერს ანიშნავს, რომ მისი სახელით დადიხართ. უნდა იცნობდე. მისი სახელით შეიძლება იარო, მაგრამ სახელით, მაგრამ ახორცელებ და შენ ქვენა გრძნობებს. შენი ხუშტურით დადიოდე, სახელი კი მისი ქონდეს. შენ სახელი კი არ უნდა ქონდეს მისი. ამავე დროს მისი მითითებით და მისი თვისებით უნდა ორიენტირებდე ამ ცხოვრებაში. ამას ითხოვს მაცხოვარი. ლოცვაც სწორედ აი ესე იყო. ესე იგი რატო დაჭიდათ იმ პერიოდში, ესე იგი მოწაფებს ეთქვათ ქრისტესთვის გვასწავლე რა ეს მოძღვარო ლოცვაო. იმიტომ რომ ირგული სუ ყველა ლოცულობდა. ფარისევლების ლოცვა გახსოვთ? ეკლესიაში რო შევიდა ლუკა მახარებელი თან. თავის თავი წარმოადგენდა როგორც ბწყინვალე კაცი და რა მაგარი ტიპია და აჩოტები ჩააბარა ღმერთს, რა მაგარი ვარ, რა ტკბილი ვარ, ამას ვაკეთებ, იმას ვაკეთებ, ისეთი ვარ, ასეთი ვარ და ესეთი მათხოვარი არა. აი ეს რო არის, აგერ ეს მებაჟე. საწყალი მე რო თავს ვერ უსწორებს ღმერთს და მუშცირტყავს კვერჩი და შემიწყალი მეცოდვილი ღმერთო. ეს გამართლებული წავიდა ეს არაო. ღმერთმა დაამატა. ნახეთ, რა დაუგმო ღმერთმა. კაცი, რომელიც რელიგიური იყო და თელი რიგი რაღაცეებს აკეთებს, მახ ვარ მოიტყვა, მართლაც სიქველებს აკეთებს და იმას აკეთებს. რა არ მიიღო ამისი? მისი ურთიერთობა არ იყო სწორი, იმიტომ რომ პირველი ურთიერთობა ღმერთი ადამიანს გაიწყოს, რომ რამდენად გააცნობიერე ჩემი საჭიროება, ესე იგი ღმერთის საჭიროება. ცოდვილი ბუნებით ხო დაშორებული ადამიანი ღმერთს. თუ ცოდვილი ბუნების სკერზე არ დაჭდება ადამიანი და რამოატრელებს ამას და სრულად არ გაღარიბდება, არ გაღატაკდება, ხო ნუგეშის ცემული არ იქნება. ამის შედეგად გლოვას იწყებს, იმიტომ რომ გლოვა ნიშანია საჭიროება მჭირდება მე ღმერთის და დამეხამარე რა, ჩემთან იყავი, მუდამ ჩამოკიდებულობა, მუდამ მასთან უნდა იყო. ამის შედეგად არის ნუგეში ცემა და პარაკლისი. წინააღმდეგ შემთხვევაში არაფერი არ გამოდა. ყოველივე ამის მერე ნეტარი ადამიანი. სიმშვიდე შემოდის. უცნაური არის ხო? მეგობრებო, როცა ლოცვაზეა ლაპარაკი, ესე ზერელეთ, ესე მექანიკურად არ გავაკეთოთ. კონტაქტი არის ეს. კონტაქტს დაკარგავ და შენ იმით მოქმედებ. დაშორდები ადამიანს, აი დიდხანს იყო ბავში მშობელთან ხო და ბედნიერად იყო, ყველაფერი მიდიოდა 18 წელი, 20 წელი, სულ ყველაფერი აწყობილი იყო, იმიტომ რომ მისი მოქმედებები მშობლების დირექტივებთან შესატყვისობაში მოდიოდა და გაიოლებული ცხოვრება ქონდა და ეს ილუზიაში შევიდა, რომ ესეც იქნება სულ. როგორც კი მოშორდა მშობლებს და გაადავარდა ჯარში და რაღაცა სხვა იმაში, მთლიანად ამოუტრიალდა ყველაფერი. უკვე აღარ იცის როგორ იმოქმედოს. და ასეთ შვილებს მოსდით უბედურება, როცა მოშორდებიან მშობლებს, იმის წიაღში რო იზრდებიან, არაფერი რო არ იციან. ზუსტად მაგდღომარეობაში ვართ ჩვენ ქრისტიანები, ვართ კარგად იმ შემთხვევაში, როცა ღმერთთან მუდმივ ჩართულობაში ვართ. რომ არ დავკარგოთ ეს ჩართულობა, მაგითო მჭირდება ჩვენ იმ წერილის ინსტრუქციების გაცნობა, კითხვა, რომელიც არის ბიბლიაში. საფუძვლად, აბა ახლა მე მოცლილი ვარ და ინტელექტის დემონსტრირებას ვახდენ ნახა. თუ რა? ზერელე, მიდგომა, ერთ ჩვენ ერთხელ წინ დაგხვდებათ. ხო იცით ეს დრო მალე? შემოგვეხარჯება და გადავსკუპდებით იქით. თუ გეთხრა ღმერთმა იცი რა, მე შენ არ გიცნობ. ვერ გაიმართლებ თავს, რომ წიგნით ვალიშქვეს ქონდა ამოდებული.
თავი დადებულიზე და გადაშალე წაიგითხე მერე გააცნობიერეთა ჩემი არსების რეალობა და თუ ეს გაცნობიერე რატო არ იყავი კონტაქტში ჩემთან ფიქრით განცდით ლოცვა ხო ურთიერთობა არის სიტყვით საზეპირვები ლოცვები რო აქვთ მღვდლები რო დაურიგებენ ეგრე წოდებული ეკლესიურ ჩვენ ქართველი მორწმუნეებს არ მოგწონთ სხვისი რაღაც კონსპექტები რო აქვთ მიჩვეული როა საბჭოთა კავშირში კონსპექტები და იმებს ეკლესიაში შეგ ფორმა არ შევიდა და სხვისი ლოცვებს რო გითხულობთ ჩვენ სხვისი ლოცვები კი არ გჭირდება ჩვენ ვსწავლობთ სხვისი მაგალითებს ურთიერთ დავითის ფსალმუნები ამის გამეორება მექანიკური მე არაფერს არ მაძლევს უბრალოდ ამას მე რო გითხულობ ეს წარმოდგენას მაძლევს წორ წარმოდგენას იყო კაცი დავითი რომელსაც წორი ურთიერთობა ჰქონდა ღმერთთან და როგორ ხდებოდა შეცდომას და როგორ ასწორებდა იგი და როცა მისი ცხოვრება კარგად მიდოდა როგორ იყო აღფრთოვნებული ისა და ამ სიხარულს გადმოანთხევდა და გვეუბნებოდა სიხარულის მიზეზი ღმერთი იყო და არა თვითონ და უბედურის მიზეზი თვითონ იყო და არა ღმერთი დავითის ლოცვები ეს არის დავითის ურთიერთობა ღმერთთან მე რო ეს გავიმეორო თუ არ ვიცნობ რა რაში გავმატგება ეს რა ამ კონსპექტით მე წარდგები ღმერთთან მე რო უთხრო მე იცი დავითის ლოცვებს ვკითხულობდი და მე მიიღე შენ მე მიცნობდი ამიტომ ჩვენი ამოცანარი ბიბლიის კითხვის პროცესში თითოეულმა ჩვენთან უნდა რეალურად გავიცნოთ ღმერთი ამას ხელს უშლის გითხარით რა ამბიცია ამპარტავნება და როგორ იკადრეთ ახლა ასე ა ბიჭო ის ახლა ახლა დაიჩოქე გამოიჩოქე ხა ფორმებს არ აქვს მნიშვნელობა დაწოილი იქნები თუ ამდგარი თუ ეს არ არის ახლა მითითებული მანდამაზე დაიჩოქე ეს შენი შინაგანი ის არის მოწიწება და მთელი რიგი რაღაცებია წარმოდგენები ადამიანისა თავარია ურთიერთობა ურთიერთობა შენ ცნობიერებაში თუ არის გააზრებული კიდე ვიმეორებ მამაო ჩვენო მამა როგორც სამყაროს შემომქმედი და მამის ცნება რომ ეს მშობელია იგი თელე ამ ხელული დავხილავი სამყარო ისა მე წმინდა იყოს სახელი შენი ესე იგი რომელიც არის ცათა სამეფოში რუსულად სუშინა ნებესა სუშნას არის არსებობს არის რომელი ხარ ცათაშინა ცათაშინა ცაში ამ ცაში არის ატმოსფეროში ეს ჩვენ უყურებთ ამ ცას ეს არის ატმოსფერო ამის კი კიდე არის კოსმოსი მესამე ცა ღმერთის ადგილი ხო პავლემ განსაზღვრეს არაურიოთ ეს ცა ატმოსფეროა ჩვენ დაყურებს ზემოთ აი ფრინველები რო დაფრინავენ ხო და რასაც უყურებთ ეს ატმოსფერო არც არ არის მარტო დედამიწაზე არის ატმოსფერო არ კარავს ესეთი რაღაცა გარზე და შიგნივ არის განათება სინათლე სხვაგან სინათლე კი არ არის სინათლე არ არის მთვარეზე არ არის მარსზე არც არ არის სინათლე არის ყიამეთი უკუნეთი სიბნელი არის და საოცარი გამოსხივება არის სკაფანდრის გარეშე გახვალ ღია კოსმოსში და დაიფერფლები დაიწვევი ცნაური რამ შექმნა ღმერთმა და დააგვრეთ კიდევ ვიმეორებ 784 ასტეროიდი ამ დედამიწის ზრმაზე დადის და არ ეჯახება არც ერთი ერთიც რო დაეჯახოს განა კილომეტრიანი კაცო კილომეტრიანია ხო ყველაზე დიდები დადის 130 მეტრიანი რო დაეჯახოს ის გამოიწევს უდიდეს აფეთქებას ესე იგი 10000 ჯერ აღმატებული იქნება იმ ბომბისა რომელიც ჩაგდებული იქნა ამერიკელების მიერ ნაგასაკაში და ხიროსიმაში გავიმეორე ის რაც თავში გითხარით კიდე ერთხელ პარალელებს მიმართავ დაგვაფიქროს ამან და ნუ გვაქვს წარმოდგენა უკდავობისა ზარმაზარ კოსმოსში ვართ ჩვენ გაკვეხებული და ათეისტების ბოდვებით მე ვერ ვიცხოვრებ რომ მოვედი აქა და გავქრები და აღარა ვარ არადისობა თუ არ არის ეს ხელული სამყარო სათამაშოდ შექმნა ღმერთმა რაღაცა მოხდა აი ამ რაღაცას გვეუბნება რატომ დაიბრიცა სამყარო რატომ შემოვიდა ცოდ რატომ ბერდებით რატომ კვდებით არ მარტო ჩვენ მთელი ფლორა ფაუნა განიცდის ამ კონე სატირილს და რა მოხდა გამოსყიდვის დროს გამოსყიდული იქნა ცოდა და ამის შედეგად აღდგენილია ყველაფერი ხო მთელი ეს ხი აი ხელის სამყაროში რაც ხარ აი ახარებს ქრისტიანს და იყო ქრისტიანი ნიშნავს ქრისტეს იცნობ ბიბლიის მეშვეობით მაგის გარეშე ვერ გაიცნობ გიგანაძე მაგას ვერ გაგაცნობს გიგანაძე არის რელიგიური ბიზნესმენი ეს ზოგადი გიგანაძე მღვდლების კრებითი სახელია ჩემთან გიგანაძეს რო ვიწახე კრებითის სახელია გიგანაძე ერთი წარმომადგენელი საქართველოსი მიმოფატული მღვდელი ბიზნესმენები რელიგიური ბიზნესმენები ეტყობათ კიდევა ცხოვრებაში და არაფერს არ იკლებენ დროს ატარებენ და დარწმუნებული არიან რომ ესენი არიან სულიერი მოწყურები გაგეცინებათ მაგათ იმედზე თუ ხართ ჩემო კარგებო 100% შემიძლია გითხრათ ჯოჯოხის წახვალთ თუ მაგ ბრძოლების იმედი გაქვთ ვაი იმას ვისაც ბრძოლის იმედი აქვს ვაი იმას ვაი იმას თუ გონია რომ კვირაში ერთხელ სანთლებს როანთებს რამე აი ესე უკვე ჩათვლები აქვს ეკლესია არ არის უნივერსიტეტი და ღმერთი არ არის რექტორი ან ლექტორი რომელსაც ჩათვლის ციგნაკს მიუტან იქა და ხვეწნას დაუწებ და მოაწონებს და ჩაგიწერს ჩათვლას. არ საჭიროებს ამას მეგორე. მაგრამ რომ არ შევცდეთ, რომ არ გვერიოს გზა და კვალი, ჩვენ ცნობიერებაში ღმერთი უნდა შევიყვანოთ როგორც რეალობა. აი ეს განცდა თუ არ შემოვიდა რეალობისა, თქვენ ლოცვის ვერ დაიწყებთ. ლოცვა კი გითხარით არის ურთიერთობა. და შენი გაჭიროები აბარე. აი როგორც აი ურთიერთობის შედეგად მავანი და ამერკავშირდება მე და
თავის გაჭირებას ან სიხალულს გამიზიარებს. და არის რაღაც ამაში, როგორც კი ეს რაღაც გაუზიარებს ადამიანს, მეორე ადამიანს ამას, სიმშვიდეს და იმას გრძნობს. ეს გადავიტანოთ ღმერთთანაცო. ეს არ მოხდება თუ რეალურად ვერ წარმოიდგენთ. მე როგორც რეალური არსება რო ვარ, დაიმუხტება ადამიანი ჩემი ახლობელი ან შორები რომელიც მიცნობს, უნდა რომ 1 საათის განმავლობაში იმას მე ყური დაუგდო. იმიტომ რომ რეალური განცდა აქვს ჩემი არსებობისა მიცნობიერებაში და უნდა ჩემთან ლაპარაკი. გადავიტანოთ ღმერთზე. იგივე მდგომარეობა, თუ ღმერთი შემოდის როგორც რეალობა, ზუსტად წარდგები თქვენ მასთან, თქვენი დანაშაული, თქვენი რაღაცები და გადაუხსნით გულსა და ცნობიერებას. ახთოვანებული იქნებ ჯერ იმით როგორია ღმერთი, ხოლო როგორ შეაქებთ, აი ჩაულებრივ ადამიანურ დონეზე როგორ არის იცნობთ ადამიანს და უამრავ დითირამებს უგალობებთ. არა მაგარი ხარ, რა ჭკვიანი ხარ და მე რეიწება თქვენი, თქვათ გაჭირვებისა და იმის გადმოლაგება. მანამდე იმის ქება დიდება. იქიდან არ არის დამახინჯებული? აბა როგორ არის მამაო ჩვენო რომელი ხარ ცათაში ნაწმინდა იყოს სახელი შენი მოვიდეს ვითა ხო გახსოვთ როგორც ცათასა ისე აქ და იყოს ნება შენი ვითარცა ცათაში ეგრეცა ქვეყანასა ზედა 6 მუხლია სულ ეს არის შეკუმშული ფორმით ნიმუში როგორი ურთიერთობა უნდა აგოს მორწმუნემ ღმერთთან ამას წინ უსწრებს ღმერთი როგორც რეალობა დეკორატიული ურთიერთობა ღმერთთან არფერ არ გამოგვადგენია ეს თეატრალობაა დღეს რაც ხდება. ესე იგი, თეატრალური ათეიზმი, იქაც თეატრალური იყო სხვათა შორის. დეკორაციები დაინგრა. ახალი დეკორაციები ააკოწიწეს. ამ ახალ დეკორაციებს მორწმუნეობა დაარქვეს. იმ ძველ დეკორაციებს ურწმუნეობა დაარქვეს. არს იგი, ორივე ცოდვა და ცემული ადამიანი ბოგინებს იქაც და აქაც. ამიტომ ქრისტიანობა არის ცოდვადან გამოხსნა. ქრისტიანობა ცოდვის მოხსნა და შენი როგორც ინდივიდუალური ადამიანის ცოდვილი ბუნების გამოსყიდვა იესოს მეშვეობით და შენ რომ ამას განცდაში გაატარებ იდენტიფიკაციის მიხედვით მადლობით აღივსები მომენტალურად განათთა თავი ღმერთის არ როგორც რეალობისა სიმშვიდეს შემოდის და მასთან ურთიერთობის შედეგად ყოველი დროს გინდა სიტყვასთან კონტაქტი კონდეს ესე იგი მოშიების გრძნობა შემოდის და ამ შიმშილს სულიერ შიმშილს რო გაცოცხლდი ღმერთის სიტყვა აკმაყოფილებს ან კრებულს რო ქვია მთლიანად 66 წიგნი ბიბლია სწორედ მაგითონ კითხულობთ ამას